რუსულ გავაპროტესტოთ გადაწყვეტილება სოჭის ოლიმპიადაში მონაწილეობის შესახებ, იმიტომ რომ ამ ეტაპზე გამომდინარე იმ ურთიერთობიდან, რომელიც არის საქართველოს და რუსეთ შორის და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები, აგვისტოს ომის გმირის როგორც მეჩიაღის მონაწილეობა ოლიმპიადაში, სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის დამოუკიდებელ ქვეყნებად მოხსენიება და მთელი რიგი პროცესები, მათ შორის კიდევ ოკუპაცია საქართველოს ტერიტორიების, არ გვაძლევს ჩვენ არავითარ უფლებას, რომ დავთანხმდეთ მონაწილეობის მიღებაზე სოჭის ოლიმპიადაში, როგორც სახელმწიფო. გასაგებია, რაც ხდება აქტიურად რუსეთიდან დემონსტრაციულად აულენს შეურაცხყოფელ დამოკიდებულება საქართველოს მიმართ და ხელისუფლების მიმართ, ხიდან არ არის ამაზე ადეკვატური რეაქცია, უნდა ადეკვატური რიტორიკა და ძალიან ბუნდოვანი გზავნილებია ხელისუფლებიდან და სწორედ ამ ეს იწვევს ბუნებრივია უკმაყოფილებას და აი ამ უკმაყოფილების გამოსახატავად. ჩვენ უერთდებით მოსაზრებას, რომ უნდა მოხდეს ოლიმპიადის ბოიკოტირება, ჩვენ ამის თაობაზე დიდი ხნის წინ განვაცხადეთ, თავშივე ვიძახდით იმას, რომ არ შეიძლება საქართველო მიიღოს მონაწილეობა სოჭის ოლიმპიადაში, როდესაც მართლაც და ძალიან აგრესიული ხერხებით ოკუპირებული არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები. ამიტომ ამ მოსაზრებას ვეთანხმებით, უფრო სწორედ კარგია, რომ თანამოაზრები არსებობენ საქართველოში ამ მიმართულებით. მეტიც, ჩვენ შექმნით ჩვენი პარტიის ნიადაგზე შეიქმნა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც სოჭაში გააპროტესტებს და ბოიკოტს მოუწოდებს ოლიმპიადის წინააღმდეგ. ანუ სოჭაში ჩაატარეს საპროტესტო აქტი. იგივეა, ჩემ სახლში შემოვიდეს მომილას ჩემი ოჯახის წევრები, მე ჩემი სახლის ტერიტორია დაიკავოს და მე მის ცხოვრებაზე წავიდე, ან რაღაც შეჯიბრებაზე და ფარო პოლიტიკაზე სპორტი განსხვავებული რაღაც.